ახალგაზრდა ფოტოგრაფებისთვის, ილუსტრატორებისა და გრაფიკოსებისთვის ბათუმში ახალი სივრცე იხსნება. პროექტ Street Art G-ის ფარგლებში ქალაქში სპეციალური სახელოსნო ამოქმედდა, სადაც ხელოვანები ნამუშევრებს ადგილზე შექმნიან, საზოგადოებას გააცნობენ და რეალიზაციას გაუწევენ. პროექტი სახელოსნო აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით, მათ შორის 3D პრინტერით, ლაზერით, გრავირებისთვის, პროექტორით და დამხმარე ხელსაწყოებით. სახელოსნო სტუდიის გარდა ასევე იქნება ვებგვერდიც, რომლის საშუალებით ნამუშევრები გაიყიდება. ხელნაკეთი და 3D პრინტერით შექმნილი ნივთები ასევე ქალაქის ტერიტორიაზე 9 სხვადასხვა ლოკაციაზე სპეციალურ არტ ბოქსებშიც გამოიფინება. პროექტი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს პროგრამა კულტურული ცხოვრების გააქტიურება და პოპულარიზაციის ფარგლებში ხორციელდება. სახელოსნო შეიქმნა იმისათვის, რომ ახალგაზრდა ხელოვანებს ხელი შეუწყოთ როგორც შემოქმედებით საქმიანობაში, ასევე მათი ნამუშევრების რეალიზაციაში, ასევე გამოფენები მოეწყობა ქალაქის ქუჩებში, შეიქმნა ვებგვერდი, სადაც განთავსდება მათი ნამუშევრები გასაყიდად და ასევე შეიძლებათ აქვე ადგილზე მუშაობა და აქვე რეალიზაცია. ბათუმში არ არსებობდა სივრცე ხელოვანი ადამიანებისთვის, სადაც ერთად შეიკრიბებოდნენ და იმუშავებდნენ. ანუ ზოგს ფინანსები არ ქონდა, ზოგს თქვა ხელსაწყოები. ჩვენ შევქმნით ეს გარემო და გვაქვს ახლა პატარა სივრცე, სადაც შეიძლება ადამიანები მოვიდნენ, იმუშაონ და შემდეგ გაყიდონ ჩვენ ონლაინ მაღაზიაზე და უნდა მიიღონ რაღაც, ასე ვთქვათ, ბენეფიტი. აქ შეგიძლია იმუშაოთ, ვთქვათ, ხელნაკეთი ნივთიდან დაწყებული, დაამზადო 3D პრინტერზე რაღაც მოდელი, იმუშაო ლაზერთან, გრავირებაზე დაჭრა, ვთქვათ, როგორი ფორმისას გჭირდება რაღაც ნივთი და ასე შემდეგ. ჩემი აზრით აუცილებელია არტის კონდეს პლატფორმა, სადაც იმუშაობს. ლევანმა აღმოფრქვა ეს პრობლემა, გააკეთა პლატფორმა, სადაც რამოდენიმე ადამიანი ერთად ვიმუშავებთ, ჩვენ ნაწარმის რეალიზაციასაც მოახდენთ ერთად. და როცა ხედავ ერთი ადამიანი როგორ მუშაობს, მეორესაც გინდა მუშაობა, ანუ სტიმულატორია ძალიან დიდი.